ძალიან დიდი თავისუფლება და კომფორტი მოდის მისგან. მოდის სფეროში მართლაც დიდი გამოცდილება მაქვს და ახლა საშუალება მაქვს ვთქვა, რომ ძალიან ამაყი ვარ ამ ბრენდით. Რაც უფრო ხშირი კომუნიკაცია მაქვს მის საუკეთესო გუნდთან, კიდევ უფრო მეტად მეხსნება გონება. Ყველა შეუძლია მისი სახასიათო დეტალების და შტრიხების ამოცნობა, თუმცა არიან ისეთებიც, ვინც ვერ ხვდება საიდან მოდის ასეთი იდეები, რას გულისხმობენ ამით. Მოდის სფეროს რომ გავწდეთ მისი შედევრები ხელოვნების სხვა მიმდინარეობების შთაგონების წყაროც ხდება. Ის დიზაინი რაც მის პროდუქციას აქვს, მისი ფერების შეხამება, მუზეუმებშიც გადმოდის და მე-16-17 საუკუნეების ესპანეთის ფერწერას ასახავს. მე მომწონს მისი ფერები, ძალიან ეფექტურია. Წითლის, ნაცრის ფერის და ლურჯის შეხამება საუცხოა. Ის საუკუნის ყველაზე ინფლუენსერი ბრენდია, მისი სახელი კრისტიან დიორის მსგავსად. მოდის ისტორიაში უდაოდ ჩაიწერება. Ბრენდი თვითპრომოუტინგიდაც განსხვავებულია. დღესაც კი, როცა თითქმის აღარაფერი გვიკვირს, ის მაინც ახერხებს ჩვენს გაოცებას. ეს არის ბრენდი, რომლის გასული წლის შემოსავალმაც 1 მილიარდ ევროს გადააჭარბა. Balenciaga ტანსაცმლის და აქსესუარების ბრენდებს შორის შემოსავლის მიხედვით ერთ-ერთ ყველაზე სწრაფად მზარდ ბრენდად დასახელდა. მოდის სიახლეებზე მომუშავე ონლაინ მედია Balenciaga-ს წარმატებას 2015 წელს კომპანიაში Demna Gvasalias მისვლას უკავშირებენ, რომელსაც შემოქმედებითი დირექტორის თანამდებობა უკავია. Demna Gvasalia is the creative director of Balenciaga and head designer at fashion collective Vetements. The Georgian designer's vision has infiltrated fashion, streetwear, and everything in between. He has put DHL, IKEA, and Crocs on the runway. Balenciaga-s ბრენდი დღეს ფრანგულ ჰოლდინგ კერინგს ეკუთვნის, რომლის შემოსავალმა 2019 წელს 16 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ამავე ჰოლდინგს ეკუთვნის Gucci, Yves Saint Laurent, Bucheroni, Alexander McQueen და სხვა 10 ბრენდი. ჰოლდინგში შემავალ ბრენდებს შორის Balenciaga-ზე მეტი შემოსავალი მხოლოდ Gucci-ს და Yves Saint Laurent-ს აქვს. მისი წარმატების ისტორია კი 1917 წელს იწყება, როცა 22 წლის ესპანელმა დიზაინერმა კრისტობალ Balenciaga-მ ესპანეთში ქალაქ სან სებასტიანში პირველი ბუტიკი გახსნა. კრისტობალის დედამ კერავი იყო და მისგან ისწავლა ტანსაცმლის შეგერვა. 11 წლის უკვე კარგად კერავდა. 1922 წელს მადრიდში და ბარსელონაშიც გახსნა მაღაზიები. მის მიერ შეკერილი ტანსაცმელი პოპულარული გახდა ესპანეთის სამეფო ოჯახში და არისტოკრატიაში. ბიზნესი სწრაფად ვითარდებოდა, მაგრამ ესპანეთის სამოქალაქო ომის დროს მაღაზიების დაკეტვა მოუწია. 1927 წელს პარიზში გადავიდა საცხოვრებლად და სამუშაოდ. პარიზშივე გახსნა Balenciaga-s ბრენდის ბუტიკი. პარიზში Balenciaga-მ პოპულარობა მალე მოიპოვა. წარმატების მთავარი მიზეზი მოდაში რევოლუციური სიახლეების შემოტანა იყო. ამ დროს ცნობილი ბრენდები ქალური სილუეტის ტანსაცმელს კერავდნენ გამოკვეთილი წელით. Balenciaga-მ კი განიერი ფორმების კაბები შემოიტანა. Balenciaga სულ უფრო იმკვიდრებდა ადგილს არასტანდარტული დიზაინითა და თავისუფალი სტილით. თუმცა 1972 წელს კრისტობალ Balenciaga გარდაიცვალა, რითაც ბრენდს წინ ბევრი მოულოდნელობა ელოდა. კრისტობალის გარდაცვალებიდან რამდენიმე წლის შემდეგ Balenciaga-ს უფლებები ჟაკ ბოგარტმა შეიძინა და ახალი მზახაზი გახსნა, რომლის პირველი კოლექცია მიშელ გომამ შექმნა. ცოტა ხანში ბრენდმა მაღალი მოდის ინდუსტრიაში დამკვიდრება დაიწყო ჰოლანდიელი დიზაინერის ჯოზეფუს ტიმისტერის მეშვეობით. 1992 წელს ბარსელონაში ჩატარებული ზაფხულის ოლიმპიური თამაშებისთვის Balenciaga-ს სახლმა საფრანგეთის ნაკრების ტანსაცმელი შექმნა. ამ ფაქტმა კი ბრენდის ისტორია კიდევ უფრო მეტად გაამრავალფეროვნა. 1997 წელს Balenciaga-ს შემოქმედებითი დირექტორი ფრანგი დიზაინერი ნიკოლა გესქეიერი გახდა, რომელსაც ეს პოზიცია 15 წელი ეკავა. ის აქცენტს კონტრასტულ სილუეტებზე აკეთებდა. რამდენიმე წელიწადში Balenciaga-ს ბრენდი ფრანგულმა კომპანია კერინგმა შეისყიდა. 2013 წელს ნიკოლა გესქეიერმა ლუი ვიტონის შემოქმედებითი დირექტორის პოზიცია დაიკავა. Balenciaga-ში გესქეიერი ამერიკელმა დიზაინერმა ალექსანდერ ვეგნმა ჩაანაცვლა, რომელსაც 2015 წლამდე შემოქმედებითი დირექტორის პოზიცია ეკავა. მისმა ნამუშევრებმა დიდი მოწონება ვერ დაიმსახურა, ამიტომ დაახლოებით 3 წელიწადში დატოვა პოსტი. 2015 წლის 15 ოქტომბრიდან Balenciaga-ს შემოქმედებითი დირექტორი ქართველი დიზაინერი Demna Gvasalia ხდება. კრისტობალ Balenciaga-სა და Demna Gvasalias შორის ცხადია განსხვავება იყო, თუმცა იდუმალ კულტურიასა და მის მემკვიდრეს შორის კავშირიც დიდი აღმოჩნდა. ქართველი დიზაინერი Balenciaga-ს შემოქმედებით დირექტორად დანიშნვის ფაქტით თავადაც საკმაოდ გაკვირვებული იყო. Gvasaliam ბრენდის ისტორიაში პირველად წარადგინა მამაკაცის ტანსაცმელი. წარმატება კომპანიის შემოსავლებშიც აისახა. 2019 წელს ბრენდმა რეკორდული შემოსავალი გამოიმუშავა. მოსალოდნელია, რომ Gucci-ს შემდეგ Balenciaga Holding Kering-ის ბრენდებს შორის ყველაზე მაღალშემოსავლიანი გახდება.